გამარჯობა. ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან და გადაცემის გენერალური სპონსორი გახლავთ ავერსი. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ძვირფასი კომპანია, რომელიც ერთგულად მომყვება უკვე აგერ მეცხრე სეზონია. დააკვირდით ალბათ, რომ ჩემი მეცხრე სეზონი დაიწყე ძლიერი ქალებით. და ეს არ არის ნამდვილად შემთხვევითობა, იმიტომ რომ აუცილებელი არის ქალბატონების ახალისება. ძლიერი ქალები მჭირდება ყველგან. ჩვენს ქვეყანაში, პოლიტიკაში, ცხოვრებაში, ხელოვნებაში, ოჯახში და ამიტომ მათ ნამდვილად ჭირდებათ ახალისება. რა თქმა უნდა, დღევანდელი დღეს არ გახლავთ გამონაკლისი და ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ ასევე ძალიან ძლიერი ქალს ვიტყოდი, ალბათ გოგონა. კალი. ძალიან ნიჭიერი მსახიობი, სამოქალაქო აქტივისტი და აგერ უკვე ჩემი კოლეგაც, იმიტომ რომ თუნდაც ჩვენ რამდენიმე წელიწადია ერთ არხზე, მთავარ არხზე მუშაობთ, უბრალოდ რაღაცა პატარა ლუფტი ქონდა აღებული, მაგრამ შემდეგ ისევ დაბრუნდა ეკა ეხლა და ის გახლავთ გადაცემის შენი შუაღამის წამყვანი ეკა დემეტრაძე. მოგესალმები ეკა, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და მოგესალმები და მადლობა მოწვევით. ალბათ ცოტა ადრეც უნდა მომეწვიე, მაგრამ შოუს გვიან ვიდრე არასდროს, მაგრამ ფიქრობ რომ ძალიან ისეთ სწორ დროს მოგიწევთ, რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. როგორი შეგრძნობა გაქვს, როდესაც დაბრუნდი შენს მშობლიურ არხზე? მოგენატრა. კი, მომენატრა რა თქმა უნდა, მაგრამ თუმეტეს ასე დროს მაინც რაღაცნაირად ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და პასუხისმგებლობას მოყვება ცოტა ხელვა, ცოტა შიშებით, იმიტომ რომ ყოველთვის გინდა რომ ყველაფერი ძალიან კარგად გამოგივიდეს და ხო რაღაცა ცოტა შფოთვა და თან ახლა მაინც პირველი ეთერებია ახალი დაწყებული გვაქვს. მიუხედავად იმისა, რომ დილაშიც მუშაობდი შუა დღეშიც და ჩემთვის ძალიან კომფორტულია ამ გარემოში. თან პირად ეს პეტაბი ეთერში ესე ვთქვათ მუშაობის გამოცდილება ქონდა, მაგრამ მაინც ძალიან დიდი ღელვა არის, რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა და თან მითუმეტეს მაინც ეს ჩვენი ქვეყანა არის ახლა რაღაცნაირ გზა გასაყარზე, ცოტა კრიზისული. ხო, ეს მინდა მითხრა, აი, მე ვიცი რომ მიზეზი გაქვს, ატომას დაბრუნდი და სწორედ ამ მიზეზებზე მინდა რომ ისაუბრო. ну, ჯერერთი ხო, რა თქმა უნდა, ძალიან მომენატრა და ჩემთვის არის ეს ადგილი, რაღაც ისეთი, ხო, შემიძლია ვთქვა, რომ პლატფორმა და არის ჩემთვის თავისუფლების კონძოლი, მთავარი არხი, იმიტომ რომ ყოველთვის ეს არის ის ადგილი, სადაც შემიძლია ღიად ვთქვა, ჩემი აზრი არ მომერიდოს და არ შემეშინდეს ამის, იმიტომ რომ ვიცი რომ ჩემს უკან ძალიან ძლიერი პროფესიონალების გუნდია და ყოველთვის ჩემ გვერდში იქნებიან და აი ეგ შესაძლებლობა რომ გეძლევა რომ გამოხატო შენი თავი როგორც მოქალაქემ, როგორც ხელოვანმა, როგორც ქალმა, დედამ ძალიან მნიშვნელოვანია რა და ვფიქრობ რომ დღეს ისეთი მომენტია, როდესაც აუცილებელია ისმოდეს ადამიანების ხმა ყველგან და ყოველთვის მოქალაქეების ხმა, რომლებიც არ არიან პოლიტიკოსები, მაგრამ არიან ამ ქვეყნის მოქალაქეები და ძალიან უყვართ ეს ქვეყანა და ძალიან ბევრს ახლა ჩვენ გაზაფხულის აქციებმაც და ამ პოლიტიკურმა პროცესებმაც და ამ პროტესტმა გვაჩვენა, რომ საქართველოს მოქალაქეები საკმაოდ პასუხისმგებლიანი ადამიანები აღმოჩნდით და ძალიან გვიყვარს ჩვენი ქვეყანა და ძალიან מחარებს ეს ამბავი. მეც ძალიან და ბევრი რამე შეგვიძლია დავდოთ და გავიღოთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა კიდევ უკეთეს ქვეყანად გადაიქცეს და აწმყო გახდეს უფრო ნამდვილი, უფრო კარგი, რაც მე გამოიწვევს, რომ მომავალი იქნება უფრო ნათელი და ეს ქვეყანა იქნება უფრო ძლიერი და შეიძლება ცოტა ამბიციური ნაბიჯია ჩემგან და ამის თქმაც ცოტა ისე ჟღერს, მაგრამ ჩავთვალე საჭიროდ, რომ მე შემიძლია ვიყო ის ადამიანი, რომელიც გავაჟღერებ ძალიან ბევრი ადამიანის ხმას. ჩვეულებრივი მოქალაქეების, რომლებიც არ არიან პოლიტიკოსები, მაგრამ აწუხებთ ძალიან ბევრი რამე და შემიძლია რომ ეს ტკივილები დანარჩენ ყურებამდე. აი ამ კითხვასთან მივედით, პოპულარობა ეს ხომ ძალიან დიდი პასუხისგებლობაა. რა თქმა უნდა. და აი რა პასუხისგებლობას იღებს შენს თავზე და როგორ უნდა მართო და როგორ უნდა შეათავსო პირაცხოვრებასთან აი ეს პასუხისგებლობა?
ძალიან ძალიან რთული რამე არის შენ კი არ გასწავლება ეს რთულია ძალიან იმიტომ რომ ხო როდესაც გადიხარ ქუჩაში და ადამიანები გიცნობენ და უბრალოდ კი არ გიცნობენ ძალიან დიდ სიყვარულს გამოხატავენ შენს მიმართ აბსოლუტურად უცხო ადამიანები და გეუბნებიან რომ მათ ჯერათ შენი და მათ აინტერესებს შენ რას ფიქრობ რაღაცებთან დაკავშირებით თუნდაც აი აქციაზე იყო ხოლმე ძალიან ხშირად რომ ხედავდნენ მეუბნებოდნენ რომ რა ბედნიერება აქვს რომ ხარ და ჩვენთვის ეს мотиваცია და ჩვენ კიდე უფრო თამამად და ლაღად ვიქნებით აქ და ხშირ შემთხვევაში ეს იყვნენ რაზეც მე უფრო მეტად ვღელავდი იყვნენ ახალგაზრდები და ძალიან ხშირად ნერვიულობდი ხოლმე მეუბნებოდნენ რომ შენ თუ აქ ხარ აბა ჩვენ სად უნდა ვიყოთ და მე ძალიან დიდი ღელვა მქონდა ამისი რომ მათ რომ რამე დაემართოთ ცოტა აღვიქვამდი საკუთარ პასუხისმგებლობათ იმიტომ რომ ხა გასაგებია რომ ჩემ გამო იქ არავინ არ გამოსულა ყველა იქ გამოვიდნენ იმიტომ რომ უყვარს თავის ქვეყანა და უნდა მნიშვნელოვანი ცვლილებები ამ ქვეყანაში მაგრამ მაინც როდესაც 15 16 17 18 ცოტა დიდი თუნდაც ასაკოვანი ადამიანები ამას გეუბნებიან გასაგებია რომ ეს ჩემი ბრალი ასე ვთქვათ არ არის მაგრამ არის რა ეს რაღაც ძალიან დიდი ღელვა და ძალიან ხშირად ყოფილა რომ დავღლილვარ მე მქონია ჩემი შვილი მარტო იყო სახლში, მაგრამ მქონდა ეს განცდა, რომ ანუ ვერ წავალ მე ხა აქედან. ძალიან სწორად დროს დაბრუნებულ ხარ. ხო, ტელევიზიაში და მე მესმის ეს პასუხისგებლობა, იმიტომ რომ როდესაც ცნობადი ხარ და შენ გაქვს იმის საშუალება, რომ თუნდაც სატელევიზიო ეთერი გამოიყენო, როდესაც შენი აზრი აინტერესებთ, ძალიან ბევრი ინფორმაციის გავრცელება შეგვიძლია ჩვენ და რა თქმა უნდა და შეიძლება ერთ ადამიანს მაინც შეაცვლევინო, ან დააფიქრო, ან მე კი არ მომბობ იმას, რომ რაღაცა განსაკუთრებული, მაგრამ ჩვენი მისია გვაქვს ამ დედამიწაზე და დამიხარია, რომ შემოვერთდი ისევ დაბრუნდი მთავარ არხზე. მოდი ხა ჩვენ დავუბრუნდეთ ჩვენს ძირითად პროფესიას. ძალიან ნიჭიერი მსახიობი ხარ. შენი პირველი როლი და როგორ გძნობდი თავს მაშინდელ როლში? აი მე ეს უკვე იმდენი ხნის წინ იყო რომ ცოტა რთული გასახსენებელია, მაგრამ იყო მანამდეც რაღაც როლები, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვან პირველ როლს გავიხსენებ, რომელმაც რომელმაც უფრო კარგად დამანახა რას ნიშნავს სცენაზე დგომა და რას ნიშნავს იყო თეატრის მსახიობი, ეს იყო ლალი კეკელიძეს პიესა იყო თუმანიშვილის თეატრში, თვითონვე დადგა. ლალი კეკელიძე იყო უნიჭიერესი, უკარგესი მსახიობი. ის იყო ჩემი და ჩემი მეგობრების, ჩვენი უფროსი მეგობარი, რამაც ვინც ლალი ძალიან ბევრი რამე გვასწავლა და ძალიან შეცვალა ჩვენი ცხოვრება, აი რაღაც ის ჯგუფი ვიყავით, რომლებიც ერთად მუშაობდით ლალისთან და მაშინ დადგა სპექტაკლი პუნქტი ნომერი 0 თუმანიშვილის თეატრში და მეც მომეცა შესაძლებლობა რომ მეთამაშა ამ სპექტაკლში და თან ეს ბევრი წლის წინ იყო, ხო ზუსტად ვერც გავიხსენებ რომელ წელს იყო. და მაშინ არ იყო ქართული თეატრი განებივრებული აბსურდის ჟანრით და თან ის იყო ლანის დაწერილი და იყო წარმოუდგენლად საინტერესო და საკმაოდ რთულად სათამაშო ტექსტი. სამწუხაროდ ლალი დღეს ჩვენთან ერთად აღარ არის. ლალი გარდაიცვალა. კი გავიდა ალბათ ერთი 10 წელი და ჩვენთვის ეს მართლა და მე ვფიქრობ, რომ ქართული თეატრისთვისაც ძალიან დიდი დანაკლისია, რომ ლალი დღეს არ ყავს. ლალის აქვს ფანტასტიკური პიესები და აი ხა ჩემთვის მე არ მინახავს ეს სპექტაკლი სამწუხარო და ძალიან ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას აჟღერებ და ალბათ ვფიქრობ, რომ ვინმე ისევ გააცოცხლებს ლალის შემოქმედებას. ეხლა იცი რა მაინტერესებს, აი განცდა. აი როდესაც ითამაშე, იმიტომ რომ თეატრი ხო კიდე აბსოლუტურად სხვა რამეა. განცდა, შიში, ღელვა, ემოცია, გამარჯვება, ან დამარცხება, აი რა ხდებოდა მაშინ შენს მომენტში, შენს ტვინში? ეს იყო ისეთი ღელვა, რომ პირველ პრემიერა რომ ვითამაშეთ, ისე კანკალებდი სპექტაკლი რო იწყებოდა და ისე დავასრულე იმ სპექტაკლის თამაში, რომ საერთოდ არ მახსოვს, ანუ მთელ სხეულში ისეთი სპაზმი მქონდა, რომ არ მახსოვს საერთოდ რა გავაკეთე. ეგ მთელი ცხოვრება ახლავს ხოლმე პრემიერებს, ეგ ძალიან ნერვიულობა, უბრალოდ რაღაც გამოცდილებას რო იღებდა დრო რო გადის, ამის მართვას სწავლობ და ამასთან დამეგობრებას სწავლობ. აი ხა ეთერში გვყავდა ჩვენ
ძალიან ძალიან მაგარი ქალი სტუმრა ჩვენ შუახამეში, მარინა მახაშვილი, არჩილის დედა, თაფსვლელის, რომელიც ნინო მახაშვილი. ნინო მახაშვილი. თუ მარინა მახაშვილი. ნინო მახაშვილი. ნინო მახაშვილი. და მან თქვა მაშინ, რომ შიშის ახლავს მთაზე ასვლას, მაგრამ რაღაც დროის მერე ამ შიშებს უმეგობრდები. და აი მანდ მივხვდი რომ რაღაც წლების განმავლობაში ეს შიში სულ არის. აი თუნდაც ეთერში ყოფნის დროსაც არის სულ ეს შიში, მაგრამ ეს შიში შენ მეგობარი ხდება და მასთან ერთად არ არსებობს. ცხოვრობ და როგორც კი მოვდუნდები, ეგრევეც უნდა დაის. ეგრევე ბუჭდები. კიდე თან ანუ რაღაც ეგ ამ შიშების мотиваციად გადაკონვერტირება არის ძალიან მნიშვნელოვანი რამე რა. აი ამის სწავლა როგორ მოახერხო რომ ეს შიში წინააღმდეგობები რაც გაქვს, აქციო мотиваცია და აქციო პირიქით შესაძლებლობათ ეს წინააღმდეგობები ეს როლი რომელმაც ყველაზე დიდი პოპულარობა მოიტანა. პოპულარობა? ხო. ალბათ ჩემი ცოლის და ქალების ნატაშკა იყო ეს, ესე როცა პირველად ფართოდ ხალხმა გამიცნა და დღემდე ძალიან ბევრი ხალხი ნატაშკას მესახის. როცა მხედავენ. რა თვისებები უნდა გქონდეს წარმატებულ მსახიობს და ტელეწამყვანს? ნაცემთვისაც მაინტერესებს. წარმატებულს არ ვიცი, სულ მაგეჭვებში სულ არ, იმიტომ რომ მაინც ჩემთვის ის წარმატება, რასაც მინდა რომ მივახცე, ჯერ კიდევ ძალიან შორს არის, მაგრამ მსახიობს და ტელეწამყვანისთვისებები უნდა შეგეძლოს შეშთან მეგობრობა პირველ რიგში. არასოდეს არც ერთი წამით არ უნდა გადადგან აბიჯი უკან, როდესაც რაიმე ახალი მოდის, ახალი გამოცდილებების არ უნდა გეშინოდეს. შეიძლება გეშინოდეს, მაგრამ მაინც გადადგან აბიჯი წინ. მე ყოველ შემთხვევაში ასე ვცხოვრობ, რომ როგორც კი რაღაც ისეთია, რაც არიცი და ცოტა საშიშია, პირდაპირ თავით ვეშვები ხოლმე. ერთხელ თეატრში იყო ჩემთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი როლი, როცა მიხეილ მარმარინოსთან რომეო და ჯულიეტაში ვითამაშეთ და თანმე მაშინ ასისტენტიც ვიყავი და სპექტაკლშიც ვთამაშობდი და მაშინ მახსოვს, რომ ეს რაღაც ჩემი ცხოვრების მთავარ წინადადებად გადაიქცა. მაშინ მიხეილმა მითხრა, რომ შენ ძალიან შიშარა ხარო, მაგრამ ძალიან მამაცი ადამიანი ხარო. და ეგ როგორ თავსდება ეს? აი ხო და აი ზუსტად ეს მითხრა, რომ როგორც კი რაღაცის შეგეშინდება, იცოდე რომ ეს არის ზუსტად ის, რაც აუცილებლად უნდა გააკეთო და იმდენად ძლიერი და მამაცი ადამიანი ხარ, რომ შენ ყოველთვის შეგიძლია რომ ეს გააკეთო და ყოველთვის შეგიძლია რომ გადადგან აბიჯი წინ და უბრალოდ ჩაისმთქე თვალები და ხუჭა და წინ გადადგინ აბიჯი და მე ნახოთ რა მოხდებოდა. ეს ეგრე არ არის რომ არ შეგეშინდება ნაბიჯს გადადგავ და ყოველთვის გაიმარჯვებ. ძალიან ცოტა ჯერ იმარჯვებს სინამდვილეში, ნუ ჩემი გამოცდილებით ყოველ შემთხვევაში ასეა რა. ძალიან ბევრჯერ მარცხდები, მაგრამ ეს დამარცხება და ფეილიც არის, სწავლობ ყველაზე მეტად დამარცხების დროს სწავლობ, თორე გამარჯვების და წარმატების დროს ვერაფერს ვერ სწავლობ, კვები უბრალოდ შენი ნაშრომით და წარმატებით და იმისთვის რომ განვითარდე და წინ წახვიდე უნდა დამარცხდეს სამწუხაროდ ბერჯა. აი ეგ არის ალბათ მთავარი თვისება სახიობის და ტელეწამყვანის, რომ რამდენჯერაც და რაც უფრო ძლიერად დაეცემი, უფრო ძლიერად ადგე და განაგრძო გზა წინ აუცილებლად. როლების შერჩევის დროს რა არის მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი ფაქტორი? აი რას აქცევ ყურადღებას? ეხა სხვასას შორის ცოტა ხნის წინ რაღაცას ვსაუბრობდით ერთ-ერთ გადაღებაზე და რატომღაც ესეთი წარმოდგენა ჰქონდათ კასტინგში და რაღაც პროდაქშენში, რომ მე ალბათ ძალიან ბევრ როლზე ვამბობ უარს. და ძალიან დიდი ხანი ვფიქრობდი და ვერ გავცენე ბოლოს რაზე ვთქვი უარი. არ ვიცი ეს კარგია თუ ცუდია. რაღაც მხრივ არ მგონია რომ კარგია, მაგრამ იმდენად ბევრი ძალიან ნიჭიერი და პროფესიონალი მსახიობია საქართველოში და იმდენად ცოტა შესაძლებლობა და ცოტა პროექტია, რომ ძალიან დიდი ფუფუნებაა თქვა უარი მაშინ, როდესაც ჩვენ შენი პროფესიით ირჩენ თავს. აი იმიტომ რომ ხა არ ვიცი, ვიღაცებს შეიძლება ვიღაც არჩენს, ოჯახი ეხმარება და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც შენ თვითონ ხარ შენი თავის და შენი ოჯახის დამფინანსებელიც, სპონსორიც, ბატონ პატრონიც, დიასახლისიც და ყველაფერი, სამწუხაროდ ფუფუნება არის როლზე უარის თქმა.
თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე და საინტერესო არის და ჩემთვის პრიორიტეტი იქნებოდა ერთმანეთისგან განსხვავებული და ჩემგან რადიკალურად განსხვავებული და ნებისმიერ შემთხვევაში როცა რაღაც ახალი როლი მაქვს არის თუ არა ესე დაწერილი მე მაინც ვწtildeობ რომ სადღაც საპირისპირო მხარეს წავიყვანო თუ ვიზუალურად კი ძალიან რთულია საერთაშორის ხო ჩვენს ქვეყანაში იყო წარმატებული ქალი, იყო ლიდერი და თან ეცე გაუმკლავდა ბევრ რაღაცებს. ის რასაც სამწუხაროდ ვერ ხედავს მაყურებელი, საზოგადოება და ცოტა ლამაზ ფერებში ჩანს ეს ყველაფერი, მაგრამ დიდი მადლობა ამ გულთბელი საუბრისთვის. ეხლა უყურე ესეთი რამ. აი, როდესაც სცენაზე მუშაობის დროს, აი გაძლევენ სცენარს. თუ შეგაქვს საკუთარი იდეები და მოსაზრებები ამ სცენარში? რა თქმა უნდა, სხვანაირად წარმოუდგენლად მიმაჩნია მუშაობა, იმიტომ რომ და თან ოღონდ ამას მივხვდი, როცა გავიზარა ეხა სულ რამდენიმე წელია, იმიტომ რომ რაღაც ჩვენ ეგრე გაგუზარეთ ეს მსახიობები თეატრალურში, რომ სახური ხარ რეჟისორის თუ რაღაც, ან რაღაც ცოტა ესე უხეშად ვიტყვი, ცოტა მონური ფსიქიკით და რაღაც მორჩილური დამოკიდებულებით და რაც უფრო ვიზრდები და ბევრ გამოცდილებას ვიძენ, ვწმუნდები იმაში, რომ რეჟისორი და მსახიობი თანამშრომლები ვართ და ნებისმიერი ადამიანი, იმიტომ რომ ეს არის კოლექტიური საქმიანობა და ყველა ერთად ვქმნით რაღაც პროდუქტს, ვაცოცხლებთ რაღაც ისტორიას, რომელიც არ არსებობს და შესაბამისად ეს ისტორია გაცოცხლებული და ნამდვილი და საინტერესო მაშინ არის, როდესაც ყველა კომპონენტი, ანუ რეჟისორს, მსახიობს, კომპოზიტორს, მხატვარს, ნებისმიერ სტაფის წევრს თავის ძალიან დიდი წვლილი, როცა შეაგდო ყველა 100%-ით იხარჯება, აი სწორედ მაშინ დგება, რომ გამოვიდა და არის საინტერესო და არის ცოცხალი და მრავალფეროვანი და არ არის ცალსახა და არ არის ყელი, ანუ აქვს ბევრი შრე და რაც უფრო მეც ჩადებს მსახიობიც თავის იდეებს, თავის გრძნობათა ბუნებას, მოსაზრებებს, რაღაც განსხვავებულ შტრიხებს შეიტანს სამაში და რეჟისორიც დაამატებს და ამას მხატვარიც დაამატებს, ბევრად უფრო მრავალფეროვანია და რაც უფრო მრავალფეროვანია, რა თქმა უნდა, უფრო საინტერესოა და უფრო ცოცხალია და უფრო ნამდვილია. შენი კარიერული ცხოვრების განმავლობაში თუ მიგიღია რამე ისეთი გაკვეთილი, რომელიც სულ გახსოვს? ძალიან ხშირად არის, ჩვენ მსახიობებს ხშირად გგონია ხოლმე, რომ ვთქვათ, თუ დრამატულ როლს თამაშობ და მე მქონია თან ასეთი გამოცდილება, ცხოვრებისეულად ძალიან ძიმე პერიოდი თუ დაემთხვა, თითქოს აი რეჟისორების განცმობის მიერ თითქოს გონიათ, რომ ეს კარგია, რომ ეს უფრო დაგეხმარება და უფრო ნამდვილი იქნება და სინამდვილეში ყველაზე უფრო რთული რამე არის რა, აი ანას ცხოვრებას რო ვიღებდით, მაშინ ჩემ ცხოვრებაში ურთულეს პერიოდი იყო და არ ვიცი საბოლოო ჯამში ეს ფილმს გამოადგა თუ არა, მაგრამ ეხა დღეს რო ვუყურებ, ბევრ რამეს ბევრად უფრო სხვანაირად გავაკეთებდი და მაშინ ისე მართლა ძალიან ცუდად ვიყავი, რომ რეალურად არც მახსოვს საერთოდ რას ვაკეთებდით, ანუ როგორ ვითამაშა ეს პერსონაჟი, თითქმის არაფერი არ მახსოვს რა და ეს აი ეს შეგრძნება არის, რაც სულ დამყვება და არასდროს არ მინდა, რომ ეს განმეორდეს, თუმცა ძალიან ხშირად ხდება ხოლმე რაღაცა ეგრე, არ ვიცი, სამყარო ალაგებს ასე თუ რა არის, რაღაცა ესე ემთხვევა ხოლმე რაღაცები და მაინც სულ ვცდილობ, რომ დისტანცირდე. მიუხედავად იმისა, რომ შენი პირადი აუცილებლად უნდა ჩადო, ეგ გამოცდილება მივიღე, რომ რაც ძალიან ახალი ჭრილობაა, ვთქვათ, და რაც ძალიან ტკივნეულია მაგის სცენაზე ან კამერასთან თამაში. Ну, მე ყოველ შემთხვევაში არ მიყვარს, იმიტომ რომ არ მიყვარს, როცა გარემო ძალიან იჭრება ჩემ. კარგი, ახლა რა მაინტერესებს, იცი, ახლა რადგან საუბარ მომიტანა, თუ არ იქნება შენთვის პრობლემა, რა ხდებოდა მაშინ შენ ცხოვრებაში? არ მიყვარს ხოლმე პირადზე საუბარი, მაგრამ მაშინ გავშორდით მე და ჩემი მეუღლე და ეს იყო ძალიან ახალი მომხდარი და თან პატარაც ვიყავ მაშინ და ჩემი შვილიც პატარა იყო და რთული პერიოდი იყო, რა თქმა უნდა, არ იყო მარტივი ნამდვილად. თუმცა მეორეს მხრივ ისიც მეფიქრია, რომ ამ ფილმის გადაღებებმა რაღაცნაირად შეიძლება გადამაგორებინა ეს რთული პერიოდი, მაგრამ ხო არ ვიცი, გადამარჩინა, რა თქმა უნდა, რომ მე ბოლომდე არ დავეცი, სადღაც მაინც ფუნქციურად გრძნობდი თავს და თან მნიშვნელოვანი როლი იყო ძალიან და მაგრამ მაინც აი მაგ პერიოდის მერე და ეს გადაღებებიც რო დასრულდა, მე ძალიან დიდი ხანი რამდენიმე თვე
ვერ ხვდებოდი რისგან ვიყავით სულად ამ ფილმის სიუჟეტისგან და ამ ყველაფრის ჩემში გატარებისგან თუ მანამდე ცხოვრებისეული ეგეთი ალბათ ყველაფერი ერთად იყო იმიტომ რომ არ არსებობს თამით უმეტეს მიუხედავად იმისა რომ როდესაც არტისტი თამაშობს არ შეიძლება რომ ემოციურად მასაც არ გადმოედოს იმ პერსონაჟის იმ გმირის ხორება, იმიტომ რომ თუ შენ არ შეხვედი ბოლომდე იქ ეს ყველაფერი ყალბი იქნება და ვიცით ახლა ჩვენ ორივეს გვაქვს ეს პროფესია გავლილი და ხო სხვანაირად არ გამოვა. ახლა ეცე რა მაინტერესებს ეხან თავში თქვი რომ მე ჯერ კიდევ ბევრი მაგასაკეთებელი ყველაზე მთავარი პროფესიული ოცნება რა არის შენი? არსებობს რამდენიმე თეატრის რეჟისორი, რომელთანაც ძალიან მინდა თამაში და არსებობს რამდენიმე კინორეჟისორი, რომელთანაც ძალიან მინდა თამაში, რომელიც, ანუ ხო, უფრო მეტად საერთაშორისო ბაზარზე გასვლა და იმ რეჟისორებთან თამაში, რომლების ფილმებზეც გავიზარდე, რომლებიც მიყვარს ძალიან და ძალიან დიდი ხანი ამას არ მჯეროდა. მაინც რაღაცნაირად საქართველოში რო ცხოვრობ და იზრდები როგორც მსახიობი, ხაც ის ცალკეა თითქოს და შენ რაღაც სხვა ნაჭუჭში ხარ, მაგრამ დრო რო გავიდა რაღაც ისეთი პროექტების კასტინგებზე მოვხვდი, ეხლა მომეცა შესაძლებლობა რომ მონაწილეობაც მე მიყოს ამ წუხაროს ჯერჯერობით ვერ ვამბობ ამას და ბევრი უცხოელი ადამიანი გავიცანი სხვადასხვა პროდაქშენებზე, მივხვდი რომ აბსოლუტურად ჩვეულებრივი რამეა და ძალიან ძალიან ხელმისაწვდომი არის ეს ყველაფერი. ალბათ სწორ ადგილზე უნდა იყოს სწორ დროს. მთავარი, ყველაზე მთავარი არის რომ შენობის გჯეროდეს. ამას ხო სულ ვეუბნებით ჩვენ ერთმანეთს და ყველგან ეს რაღაც თითქოს ესეთი ყველამ ვიცით რომ მთავარია რომ გჯეროდეს. მაგრამ რაც დრო გადის, ისე ვრწმუნდები რომ ყველაზე მთავარი არის რამდენად დარწმუნებული ხარ შენ იმაში რომ ეს შეგიძლია, აი რამდენადაც გჯერა შენი თავის, იმდენად გამოგდის რაღაცა. როდესაც სურვილი დიდი არის, ის სურვილები დიდი შანსია რომ იქცეს რეალობად. ჩემ ცხოვრებაში სხვათა შორის ესე მომხდარა, ოღონდ რა თქმა უნდა ძალიან დიდი შრომის ფასად. თავის თავად დიდი შრომის გარეშე არაფერი არ გამოდის. ხო, მაგრამ არიან ესეთი იღბლიანი ადამიანები მე რომლებიც ესეთი რაღაცებს ხდება სხვათა შორის ესე მე მანდა, მაგრამ მე ჰოპ ჰოპ უცებ ესე ხრება ხოლმე, იმიტომ რომ შრომას ალტერნატივა ნამდვილად არ აქვს. ეხლა ეკა, ჩვენი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანები. მე საუბრობ ჩვენი ოჯახის წევრებზე, რომლებიც ყველაზე დიდი გულშემატკივრები არიან ჩვენ. ჩემ და სამწუხაროდ, უბრალოდ ჩემი ცხოვრება ისე მიდის, რომ ბევრ დროს მე ვერ ვუთმობ მათ. და ამას აქვს მიზეზები, გულწრფელად ამბობ, იმიტომ რომ ჩემი ოჯახი მაქვს ძალიან ხშირად მენატრება ხოლმე დედაჩემი, ჩემი დები და მე ვამბობ, რომ მათზე დიდი გულშემატკივარი მე არავინ არ მყავს, რა თქმა უნდა, ჩემი მეუღლე, ჩემი შვილი, ჩემი ოჯახზე მაქვს საუბარი. შენ ყავს მოზარდის შვილი, ჯენზის თაობას, რასაც ვუწოდებთ. როგორია მისი დამოკიდებულება შენი პროფესიის მიმართ? შენ იშვნებს თუ გაძლევს, რა რჩევებს გაძლევს, რა ითვალისწინებს? იცი რა, მე წინა სეზონზე ფაქტობრივად მთელი წელიწადი დავუთმე ეთერი შვილების და მშობლების თაობას და ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია გავიგე. გარდა ამისა, ძალიან ბევრი რამე გავითვალისწინე ჩემს ცხოვრებაში, ჩემ შულთან ურთიერთობაში და ძალიან დამეხმარა ბევრ რამეში, იმიტომ რომ ეს ბავშვები კიდევ სხვანაირად აზროვნებენ და თუ მათ ფეხის ხმას არ ავყევით, ჩვენ დავრჩებით იქ იმ წარსულში. რას გასწავლის შენი შვილი? ჩემ შვილს ცოტა სტრესი აქვს, იმიტომ რომ დედაც მსახიობი ყავს და მამაც მსახიობი ყავს და ძალიან პატარაობიდან რა თქმა უნდა ვერ ვუთმობდი დროს და რთული ბავშვობა ქონდა მე, ასე ვიტყოდი. თვითონ კი ამას ეს როგორც ყველა არტისტის შვილს და მსახიობის შვილს და ძალიან პატარა როდესაც იყო, ქონდა პროტესტი საშინელი და არაფერს არ უყურებდა საერთოდ. რამდენჯერმე იყო სპექტაკლზე მოსული და ისეთი ისტორია შენიშნები მითხრა, რომ არასდროს არავის ეგეთი შენიშნები არ უთქვამს.
მერე რომ გაიზარდა, ხანდახან რაღაცებს უყურებს ხოლმე, მაგრამ რაღაც მომენტში, აი რამდენიმე წლის წინ მივხვდი, რომ მას ჭირდება თავის დამოუკიდებელი პირადი სივრცე, რომელიც თავისუფალი იქნება მსახიობი დედისგან და მამისგან, რომლებსაც ყველა მისი თანატოლი იცნობს. იმიტომ რომ სადღაც რომ მივდიოდი და ეს ბავშვები ჩვენ დაგვესაოდნენ ხოლმე, მისთვის ეს ძალიან სტრესი იყო, იმიტომ რომ ძლივს დედა და მამა გვერდით არიან და უცებ სადღაც კინოში ან სადმე მივდივართ და უცებ ყველა სხვა ბავშვი იღებს ფოტოს, რაღაც უნდათ რომ ჩაეხუტონ და ეს მისთვის ძალიან ცდილობდა რომ არ გამოეხატა. ჩემს ისტორიას ყვები. მაგრამ ჩვენ ხო ამას ვგრძნობთ და ვხედავთ მშობლები. რაღაც მომენტში, როდესაც ცოტა წამოიზარდა, მივხვდი რომ მას ჭირდება დისტანცირება ჩვენგან და ჭირდება თავის მეგობრებთან და თავის წრეში, თავისი დამოუკიდებელი ცხოვრების და ბიოგრაფიის შექმნა და რაც გასაგებია, მაგრამ თან ძალიან რთულია. მაგრამ მე მივეცი მას ეს სივრცე და მუდმივად ვაძლევ. ერთადერთი, აი მაგალითად რაღაც პერიოდის წინ მქონდა მასთან საუბარი, იმიტომ რომ მივხვდი რომ უკვე დიდია, 15 წლის არის, ონლაინ 1000 რამე ვრცელდება და ვკითხე რომ აი ორივე მშობელი მსახიობები გყავართ და ჩვენი პროფესიის განუყოფელი ნაწილია, ვთქვათ, ინტიმური სცენა, ვთქვათ, სიშიშვლე, ვთქვათ, რავი, მილიონი რამე კოცნა, რაღაც, არ ვიცი, იმიტომ რომ მსახიობის ცხოვრებაში ამის გარეშე არ გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ პერსონაჟებს ვთამაშობთ, რომლებსაც თავიანთი ცხოვრება აქვთ და ეს ყველაფერი ამ ცხოვრების განუყოფელი ნაწილი. და ვკითხე, რომ რას გრძნობ მეთქი, რომ აი მე რო ვთქვათ, რამე ეს ნაბიჯი გადავდგა შენთვის რა არის. ისე შემოხნე, რატომ მეკითხებიო, საერთოდ თუ ხვდებიო, ანუ შენი პროფესია არისო, შენ ზუსტად ამ სიტყვებით ვთქვი, შენ პროფესიონალი ადამიანი ხარ და შენ რასაც ჩათვლი საჭიროდ რომ გააკეთო, მე ყველა შენს გადაწყვეტილებას პატივს ვცემ. ისე ცუდად გავხდი, თან ძალიან ამაყები ყავ, მაგრამ თან ძალიან ამიჩუყდაგული. მე ვკითხე რომ მეთქი გასაგებია მადლობა რომ პატივს ვცემ და მე ამ თავისუფლებას მაძლევ, მაგრამ რას გრძნობ მაინც, აი შეგრძნება, რა შეგრძნება? მე ხოც ხა ცოტა მე ვიურდი, იმიტომ რომ კი და მითხრა ესეთი რამე, რომ მე მჯერა შენი, რომ ამას რაღაც სულელური ფორმით არ გააკეთებ და თუ ეს კინოს ან თეატრს ჭირდება, რავი, მე ხო უყურებ კინოებს და თეატრებს და ვხედავ ასეთ სცენებს და ეს ჩვეულებრივი რამე, ალბათ ეს რო არ გააკეთო, ბევრად უფრო ცუდი მსახიობი იქნება, ესე მითხრა. ალბათ მისთვის არ იქნება მაინც მარტივი, თუმცა ამით მართლა გაუგნებული დავრჩი საერთოდ ამ თაობის, როგორ სწორად აქვს სხვა ადამიანს პირადი არ მზღუდავს და შენი სივრცის პატივისცემა აქვს, შენი გადაწყვეტილების პატივისცემა. ხო, ისევე როგორ თვითონ ითხოვენ თავიანთი სივრცის ხელშეუხებლობას და პატივისცემას და რა თქმა უნდა, თუ ეს ურთიერთდამოკიდებულება იქნება, მართლა ძალიან დაბალანსებული იქნება და ზოგადად ეს თაობაც მართლა ესეთი არის, იმიტომ რომ ახლა ამ ბავშვს ვერაფერ გააკვირვებ, იმიტომ რომ იმდენი რამე დავინახეთ აი ამ გაზაფხულზე. მე რასაც აი შევხედე და რაც ახკმაც მქონდა აი ამ ბავშვების დამოკიდებულების, თუნდაც მათი აზროვნების მეტყველების, როგორ დალაგებულად აკეთებენ ყველაფერს და რამხელა ძალა მოქცეს, არა? ძალიან დიდი მართლა. ძალიან ზრუნვა, რაც ჩემთვის ყველაზე უფრო გამაოგნებელი იყო, ერთმანეთზე ზრუნვა, ქალაქზე ზრუნვა, აქციების მერე როგორც ალაგებდნენ იქაურობას, რომ აი რაღაც დარბევის დროს როგორც უვლიდნენ ადამიანები ერთმანეთს, აი ამ კრიზისულ ძალიან რთულ მომენტში, როდესაც რეალურად პანიკაში რო იყო ჩავარდნილი, ძალიან ადეკვატური რამე იქნება, იქ როგორ მობილიზებულად მთელი სისტემა ქონდა შექმნილი დაშავებული ადამიანებისთვის, როგორ უნდა მიეხედათ აი ამ პატარა ბავშვს და როგორ პატრონობდნენ თავიანთ მშობლებს, იმიტომ რომ ხო ყველა ფაქტობრივად მე ვინც ნახე, ხა მარიკოც რო იყო, მე მასთან ვიყავი, იმიტომ რომ სულ გონია რომ რაღაცა და ამ დროს მათ უფრო მეტი მზრუნველობა ქონდა, თეთყობა ცოტათი შეშ ხედავდნენ ჩვენს თვალებში, მაგრამ მე ვიცი ეს შეში რისგანაც იყო გამოწვეული, იმიტომ რომ რამე არ დაუშავდეს, რამე არ მოხდეს და მე არა ერთხელ ესე ვთქვათ აღიარებითი ჩვენება მქონია ჩემს გადაცემაში და შეგნებულად ვაკეთებდი ამას, იმიტომ რომ მინდოდა რომ ეს მარტო მისთვის კი არ ყოფილიყო გასაგები, ეს ყოფილიყო სტიმული იმ მშობლებისთვის, ვინც ზუსტად იგივე განცდებში იყვნენ და იგივე დამოკიდებულებები ჰქონდა თავი
ჩვენს. როგორც დედამ დედას მინდა კითხო. გაქვს სინანულები შვილთან მიმართებაში, აი რომელზეც შეგიძლია ისაუბრო და მე ხოთაშორის ძალიან მომეშვა. როგორც კი ამაზე დავიწყე ლაპარაკი და როგორც კი თქვი ეს ყველაფერი, მე სახში მივიღე აბსოლუტურად ადეკვატური დამოკიდებულება. მისი მიმღებლობა, მისი პატიება და მისი უდიდესი სითბო, იმიტომ რომ მე მას ვერ ვაქცევდი ყურადღებას, იმიტომ რომ მიზეზები იყო და ძალიან მაწუხებდა. და ეხლა ყველაფერი დაგვილაგდა. ეხლა არაჩვეულებრივად არის ყველაფერი და ამიტომაც ვამბობ, რომ ის რაც მე ეთერში ვისაუბრე მასთან, მე რეცე რომ მივედი, მე მითხარო დე, ნუ ნერვიულო ყველაფერი კარგად არის, მე ესე რაღაცები და თანუცნაური რამე უნდა მოყვე, ხა გამახსენდა. მე ვინახავ ძველ სუნამოებს, იმიტომ რომ სურნელს აქვს საოცარი მეხსიერება. ის გაბრუნებს ძალიან ბევრ რაღაცებში და ჩემი მეგობარი იყო ჩამოსული ჩემთან სტუმრად, რომელსაც ძალიან ხშირი ურთიერთობა აქვს პარფუმერიის ერთ-ერთ ქსელში მუშაობს და გამოვიღე ერთ-ერთი სუნამო, რომელსაც უბრალოდ არ მიმინიჭებია მისთვის იმ მომენტში მნიშვნელობა და მარიკოც იქიჭდა. და ამ ადამიანს ესე, ესე ვთქვა, მივაპყურე ეს სუნი და უცებ მარიკო, დედა, ეს იცი რომელი სუნია? რომელი სუნია? მე რომ მენატრებოდა დე და მე რომ მეძინა და შენ რომ მოდიოდი ღამე და მე რომ არ ვიცოდი რომ შენ იყავი მოსული, როგორც კი გავიღვიძებდი ამ სუნზე, დედა იყო მოსული? აი დედას ფიცა ვარ, აი იქ 10 წელიწადი მე ამ სუნამოს ვისხამდი. 10 წელიწადი. და მე მივხვდი, რომ ეს ჩემი შვილი სუნია. ეს ჩემი მარიკოს ბავშვობა არის, რომლითაც სულ გძნობდა. სადარბაზოში გძნობდიო, როცა მეძინა გძნობდიო, როცა მოდიოდი გძნობდიო და აი ამ სუნთან დამაკავშირა მე. და აღარ გამოდის ხოთაშორის ეს სუნამო და ალოთელი ცხოვრება უნდა შევინახო. და ეს არის ჩემი სინანულები და მინდა რომ აი ამ სინანულზე კითხო. ერთხელ რამდენიმე წლის წინ იყო, მგონი ვკითხე რომ ძალიან კატეგორიულად არ უნდა მსახიობობა რა. თან რაღაც პატარა გამოცდილებები ქონდა და ანუ ძალიან მაგრა გამოსდის თან. მაგრამ ვიძახის რომ რაღაც რეკლამაში გადაიღა ეს რაღაც პატარა რაღაც მაგრა ფილმშიც ეპიზოდშიც. თან რო ვკითხე მაინც რომ აი რაღაცა ყველა კასტინგის დირექტორს ვიცნობთ, მუდმივად უნდათ ხოლმე რაღაცა მაგასაკის ბავშვი რაღაცა რო ვეკითხები, არ მე რაღაც მარტო შეიძლება თქოს რომ ძალიან კარგად თუ გადამიხდიან და მალე გამომიშვებენ, მაშინ წამოვა. მაგრამ მე ვკითხე რომ აი რატომ არ გინდა მსახიობობა? არ მინდა, აი მეთქი მიზეზი ხომ უნდა ქონდეს და ესე გამომხედა, ნა? როცა გავიზრდები და ცოლშვილი მეყოლება, მინდა რომ ჩემი შვილებისთვის დრო მქონდეს. და მიტრიალა და გავიდა ოთახიდან. ან მართლა გეუბნები ლელა, ან იმდენი ხანი ვტიროდი როგორ გავ იქვე ადგილზე გავქვავდი, იმიტომ რომ იმან ძალიან მარტივად და რაღაცნაირად მითხრა, ანუ მაგაზე ძალიან ბევრი აქვს უკვენა ფიქრი და წლებია მასში გასული და გავიდა გააგრძელა რასაც აკეთებდა. სინანულები კი არა, მე საც გეტყვი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საშინელი დანაშაულის განცდა მქონდა, იმიტომ რომ თან მე უკვე როდესაც შენ შულ ფერდათ მარტო რჩები, თუმეტეს ამ ქვეყანაში მსახიობი ქალი მარტო ხელა დედა, უამრავი რაღაცა დემონიზირება ხდება მუდმივად და რთულია რა, ყოველდღიურად ყოველი შენი დღე არის ბრძოლა რაღაცებთან რა, რასაც ჩვენ უკვე ქალები მიჩვეულები ვართ და ამას რაღაც აი ჩვეულებრივ ყოფით ნაბიჯებად აღვიქვამთ, თორე სინამდვილეში იცი შენ ძალიან კარგად ჭიდაობთ მუდმივად ყველგან, სამსახურში, მეგობრებში, სახლში, გარეთ, აქციაზე, იქ, პოლიტიკაში, ყველგან ეს ხდება. იმიტომ რომ ესეთია სამწუხაროდ ქალების მიმართ საკმაოდ აგრესიული და ესე ვუბრუკოთ რა ვთქვათ, არამეგობრული გარემოა ჩვენს ქვეყანაში. სხვაგან არ ვიცი რა ხდება ჩვენს ქვეყანაზე ვისაუბრებ. შესაბამისად ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საშინელი დანაშაულის განცდა მქონდა და არაფერი არ მშველოდა, ანუ რომ მე ვარ ყველაზე უფრო წუდი დედა დედამიწის ზურგზე, ვინც კი არსებობს. და ერთადერთი რამაც გამომიყვანა ამ მდგომარეობიდან იყო თერაპია, ფსიქოლოგთან სიარული. კიდევ კარგი რომ ეს ნაბიჯი გადავდგი და აღმოვაჩინე ჩემთვის რაღაც ეს გზა იმისთვის, რომ უფრო მეტად ფუნქციური ვიყო და
საკუთარ თავსაც გამოვადგენ და პირველ რიგში ჩემ შვილს და ის საქმე, რასაც ვაკეთებ, კარგად ვაკეთებ და მის ძალა და ენერგია და мотиваცია მქონდეს. და დღემდე ნუ რაღაც პერიოდულობით ვისვენებ, მაგრამ თერაპია ჩემ ცხოვრებაში სულ არსებობს და მივხვდი, რომ მithumetet ესეთ კრიზისულ მომენტში მე ძალიან მიჭირს ამის გარეშე და თუნდაც ეგ მაგნაბიჯის გადადგმაც ხო რაღაცნაირად სტიგმატიზებულია, რომ ეხა ფსიქოლოგი რადგინან მისახა თუ რაღაც. ანუ რავი, რატო ისეთი დრო მოვიდა ყველა შეერდება. კი, მეც ასე მგონია, რომ არაფერი ამაში არც სასირცხვილო და მოსარიდებელი არ არის და პირიქით. ანუ შენ შენს მენტალურ ჯანმრთელობაზე ზრუნავ, ისე როგორც შენ წარმოგიდგენია, რომ ეს სწორია, იმიტომ რომ გზა მილიონი არსებობს ალბათ, არ ვიცი. ჩემთვის მივხვდი, რომ ეს ყველაზე უფრო მისაღები გზა და მე ამ ჩემს მენტალურ ჯანმრთელობაზე ზრუნვამ ჯერთი ამ ნაბიჯმა თვითონ ეს რო გადავდგი, უკვე ძალიან დიდი ძალა მომცა. ძალიან ბევრი რამე აღმოვაჩინე საკუთარ თავში და სულ თავიდან დავინახე და შევიყვარე. უფრო მეტად თავში დარწმუნებული გახდი. აუცილებლად და ამ თერაპიამ მასწავლა პირველ რიგში ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია იზრუნო საკუთარ თავზე, იზრუნო ფიზიკურ და მენტალურ ჯანმრთელობაზე, იმიტომ რომ შენ ფიზიკურად და მენტალურად ჯანმრთელი ჭირდება პირველ რიგში შენ შვილს, ოჯახს, მშობლებს, დაძმას, ქვეყანას, თეატრს, კინოს, ყველას, მეგობრებს, ლელას, დაშკას და ყველას. ძალიან დიდი მადლობა, ეკა, ძულწფელად მიხარია, რომ ჩემი გადაცემის სტუმარი ხარ. მე არ ვიცი ახლა შენ შულს შეხვდები თუ არა, მაგრამ დიდი სიამოვნებით გავიცნობდი მას და კიდევ ერთხელ მოგიწევდით გადაცემაში, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იქნება. და ხოთაშორის მე ეს რუბრიკა მინდა, რომ გავაგრძელო აუცილებლად ეს მშობლების და შვილების თაობა, ხო, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის პირველ რიგში, იმიტომ რომ ესენი არიან ჩვენი მომავალი თაობა. მე მინდა წარმატებები გისურვო როგორც სახელმწიფოს და როგორც წამყვანს შენი შუაღამით, ჩემო ძირფასო და მე დიდი სიამოვნებით გეწევით გადაცემაში. აუცილებლად მოგწევთ. კი ბატონო. და ბოლო კითხვა, რომელსაც მე აი ახლა, იმიტომ რომ სიტუაცია არის ქვეყანაში, ახლდება ძალიან მნიშვნელოვანი საპარლამენტო არჩევნები, როგორი იქნება 26 ოქტომბრის შემდეგ ჩვენი ქვეყანა? რას ფიქრობ? ძალიან რთული კითხვა არის. ვისურვებდი და მე ამის მჯერა. იმიტომ რომ ხედავ, რომ სულ ამას ვამბობ ბოლო პერიოდიდან, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩემი აზრით ქართული საზოგადოება არის შემდგარი საზოგადოება, მიუხედავად ძალიან ბევრი პრობლემისა, აგრესიისა, ძალადობისა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის რაღაც პროპაგანდიდან გამომდინარე რაღაც შედეგები. და რეალურად მე გრძნობ და ვხედავ, რომ ძალიან ძლიერი და კარგი ქართველები ცხოვრობენ ამ ქვეყანაში და მაინც ყოველთვის სამყაროს კანონზომიერების მჯერა და მე მჯერა, რომ როგორიც არის ქვეყანა, ხალხი, მოქალაქეები, ის უნდა აუცილებლად აისახოს როგორც სარკე პარლამენტში და არ ვიცი როგორ რანაირად, მაგრამ მე მაინც მჯერა ჩემი ხალხის მჯერა, რომ ისინი მიულენ არჩევნებზე. ეხა ეს შეიძლება პოლიტიკურად ვერ განვიხილო რა ჯობია, როგორ ჯობია, იმიტომ რომ მე არ ვარ. არ ვერ განვიხილავს და არც შევხები არასოდეს, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი საქმე. თუმცა მე მჯერა, რომ ადამიანები თავიანთ არჩევანს გააკეთებენ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა. მარტივად ამ არჩევანის გაკეთებაზე გადის ეხა ჩვენი ქვეყნის მომავალი და ბედი და აწმყოც, ასე ვიტყოდი, ხო და იმენად მჯერა მე დღევანდელი ქართული აწმყოსი, რომ მგონია, რომ მომავალი იქნება ძალიან ძალიან ნათელი. რთული პერიოდი მოგვიწევს 26 ოქტომბრის მერე, ალბათ საბრძოლველიც იქნება. არ იქნება მარტივი, იქნება ცოტა კრიზისული პერიოდიც, მაგრამ მე მჯერა, რომ ჩვენი ხალხი იმსახურებს ისეთ ქვეყანას და ხელისუფლებას, როგორებიც ჩვენ თვითონ ვართ და მგონია, რომ კი ბაცახურა. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც ჩვენს ქვეყანაში არ ამდენ ძლიერი ქალი არსებობს, შესაბამისად შედეგებიც აუცილებლად იქნება, თუმცა რა თქმა უნდა ეს ესე ადვილი არ არის. ხა ერთ-ორ სიტყვაში ჩვენ ვერ შემოვიფარგლებით, ვერც გავშლი ამ თემას, იმიტომ რომ ჩვენ არ შედიოთ პოლიტიკაში არანაირად. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი ინტერვიუსთვის, ძალიან საინტერესო იყო. რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტად მაძლიერებს ძლიერი ქალი, კიდევ უფრო მეტ მოტივაციას და ძალას მაძლევს იმისთვის, რომ აუცილებლად უნდა იბრძოლო.
ჩემს საქმეში, ჩემი ცხოვრებისთვის, ჩემი ოჯახისთვის, ჩემი ქვეყნისთვის და როგორც ყველა ნორმალური ქალბატონი ფიქრობს, ეს არ ახალია ეს ყველაფერი. ჩემოძებნასო, კით მადლობა მოწვევისთვის, ჩემთვის გულწრფელად გეტყვი მართლაც რომ დიდი პატივია შენ გადაცემაზე. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ჩემოძებნასო, ასე განსაკუთრებული მადლობა ჩემს მეგობარ ავერს იმისთვის რომ ნაგერო მეცხრე სეზონია ჩემს გვერდით არის სამშვიდობიან ღამის გისურვებთ მომავალ შაბათამდე.